არაფერს არ ვიცუნი. არავის არ არ არაფრთხილებული ცხოვრება. ეს სადაც ახლა თქვენ ხედავთ, სადაც ცხოვრობთ, არის ყოფილი ლაბორატორია და ლაბორატორიის ვანა ტუალეტებში ფაქტიურად ერთი ოთახი მაქვს გაკეთებული, თუ გაკეთებული ქვია მას ჩემი შვილებისთვის რომ ნორმალურად დაიძინონ, ასე რომ ვთქვათ, და თავზე არ აწვიმდეთ. არანაირი გათბობა ზამთარი მოდის, არ გვაქვს გაზი, არ გვაქვს შუქი. წყალი თითქმის ხან გვაქვს, ხან არა, როგორც შესაძლებელია, რომ ადამიანმა იცხოვროს, არ არის ეს. ძალიან ცივა. რაღაც გულის მანკეტი დაიბადა, მარცხენა ფეტვი ჩაშლილი ქონდა, ცოტა ძნელად მოვს ეს პრობლემები, ძნელად აღვქვამთ ამ ცხოვრებას. ჩვენი ანიმაციის ბავშვი ვართ და ყველაფერი თულად ყოფს, ასე ვთქვა, ჩამთებების მხრივ. ამიტომ ძალიან გჭირდება. კომფორტი არა, ელემენტარული პირობა, რომ გაბრიელმა სითფორი გრძნოს, რო არ შეცივდეს. მე ვიცი, აბა, ალბათ ყველაფერს ეცეთ და დავნახავთ. ხომ ერთის და თქვა და ხმარ.